Zadeba Krilobistvis partiuli da samtavrobo tsvrilebebi kartul ocnebashi. Terorizmis shesakheb tsru shetqobinebis fakti da Beka Vardosanidze sushshi gamokitkvaze. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით ეთერშია ქრონიკა 14 საათზე. Ხვალ ქართული ოცნების მერვე ყრილობა გამართება აირჩევენ პარტიის ახალ თავმჯდომარეს, პარტიას ირაკლი ღარიბაშვილი უხელმძღვანელებს. Საპატიო თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილი კი პოლიტსაბჭოს პრემიერ-მინისტრობის კანდიდატად ირაკლი კობახიძეს წარუდგენს. Ახალი სამთავრობო გუნდისთვის ნდობის გამოცხადების პროცედურები საკანონმდებლო ორგანოში მომავალი კვირიდან დაიწყება. Ცნობილი გახდება მინისტრთა კაბინეტის ახალი შემადგენლობა. Ყრილობის შესახებ დეტალებს ნინო არგულიანი გაგვაცნობს. Netia, იქნება თუ არა ირაკლი კობახიძის მინისტრთა კაბინეტში ცვლილებები ამის შესახებ თავად ირაკლი კობახიძე ოფიციალურად წარდგენის შემდეგ ისაუბრებს პარტიის ყრილობამდე ზუსტად ერთი დღე რჩება და უკვე გაწერილია ის დღის წესრიგი რომლის მიხედვითაც განახლებულ მინისტრთა კაბინეტ საკანონმდებლო ორგანოში მოუსმენენ პარასკევს გამართება ბიურო პარასკევს პარლამენტში იქნება უკვე ახალი პრემიერობის კანდიდატის როგორც სამოქმედო გეგმა Manus Angariši, ise ministrobis kandidatebis sia, shesabamisad ukve orshabatidan kandidatebs komitetebis formatshi mousmenen, ikneba shekhodra umravlesobastan da opozitsiastan, amis shemdeg ukve tavad premierobis kandidati plenarul sesiaze samtavrobo programas tsaradgens da savaraudo 9 februars parlamenti ukve ganakhlebul ministrta kabinets ndobas gamoutskhadebs. Manamde ki vismet politikur shepasebebs magalitad dgeshala Papuashvilma tkva რომ ევროპული ტიპის საპარლამენტო დემოკრატიას ნიშნავს ის რომ აქტიური საპარლამენტო საქმიანობიდან ირაკლი კობახიძე მთავრობაში გადაინაცვლებს შალვა პაპუაშვილი დარწმუნებულია რომ ეს ფაქტი აღმასრულებელ და საკანონმდებლო ხელისუფლებას შორის თანამშრომლობას კიდევ უფრო ეფექტურს გახდის მართველი გუნდის საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენლები ასევე დარწმუნებულები არიან რომ გუნდური თანამშრომლობა პარტიას პარლამენტსა და მთავრობას შორის გაგრძელდება რაც საბოლოოდ ქვეყნისთვის სასიკეთო შედეგებს მოიტანს. Რაც შეეხება ახალ პრემიერ-მინისტრის კანდიდატურა ხვალ პოლიტსაბჭოზე იქნება განხილული, რა თქმა უნდა, ირაკლი კობახიძე არის ის კანდიდატურა, რომელზეც მსჯელობს პარტია და ამ შემთხვევაში თუ ირაკლი კობახიძე გახდება პრემიერ-მინისტრი, ესეც იქნება ისტორიული მომენტი ქართული დემოკრატიისთვის, ვინაიდან პირველად მას შემდეგ, რაც საქართველო გადავიდა საპარლამენტო რესპუბლიკის წყობაზე, პრემიერ-მინისტრი წამოვა რეალურად საპარლამენტო წიაღიდან. Და ეს არის პრინციპში მიზანი და იდეა საპარლამენტო დემოკრატიებისა, როდესაც საპარლამენტო გამოცდილების მქონე პოლიტიკოსები არიან შემდეგ წარმოდგენილი მთავრობაში პრემიერ-მინისტრის სახით თუ სხვა სახით. Ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს შეძენს ახალ დინამიკას პარლამენტსა და მთავრობას შორის ურთიერთობას. Ვფიქრობ, ოპოზიციისთვისაც ეს არის ძალიან პოზიტიური მოვლენა, სხვანაირი ინტერაქცია არის, როდესაც ასეთი ადამიანი არის მთავრობაში ზოგადად, მინისტრის სახით იქნება თუ პრემიერ-მინისტრის სახით, ვფიქრობ, საინტერესო წელი იქნება ამ მხრივაც ქართული საზოგადოებისთვის. თავად პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი, როდესაც დასახელდება, მისი პრეროგატივა არის, თუ როგორ ხედავს ის თავის კაბინეტს. საპარლამენტო უმრავლესობა და მთავრობა არის ერთი პოლიტიკური გუნდი. Ჭირა ჩვენთან ერევათ ხოლმე და წარმოდგენა აქვს, რომ საპარლამენტო უმრავლესობა უნდა იყოს გარკვეულწილად ჩასაფრებულ პოზიციაში მთავრობის მიმართ და თქვა კრიტიკოსი მთავრობის. Ესეთი წარმოდგენებიც კი აქვს ხოლმე ოპოზიციას. პირიქით არის, მთავრობა არის საპარლამენტო უმრავლესობის მთავრობა. Ეს არის იდეა საპარლამენტო დემოკრატიის. Ამიტომ რა თქმა უნდა ეს მოძრაობა აღმასრულებელ და საკანონმდებლო ხელისუფლებას შორის არის ბუნებრივი. ასეთი ცვლილებების შედეგად ალბათ გაიზრდება ახლებურად საკითხების დანახვის შესაძლებლობა, ვფიქრობ. ეს გააჩენს, რა თქმა უნდა, ახალ ენერგიას, ახალ მონდომებას, როდესაც მთავარი პოლიტიკური ცენტრი სწორედ პარლამენტშია და შესაბამისად იქ დისკუსიაში მონაწილე პოლიტიკოსები, როგორც წესი, იკავებენ შემდეგ მთავრობაში პოზიციებს. ეს არის დამახასიათებელი ყველა პრაქტიკულად ევროპული დემოკრატიისთვის, სადაც არჩეულია მართველობის ის ფორმა, რასაც ეძახიან საპარლამენტო რესპუბლიკას. Შესაბამისად, ვფიქრობ, რომ ამ თვალსაზრისით
ai constituțiuri țurilebe bișe de gat, sa cartoloși ce am o calibre bulma, constituțiuri ma cesigma, ca amartla, visuiz de coada ze cargat, rad cum unda ira pe povahit spisar, ca sa gebi, ai am moț obis, am modelism, telișin narcis, este idleva, scoate și urizali în carp și să zglebi loba srom, procese bi kide u promete da ih hoț o spisar. Eu și not patru, opoziția Hana Bosro, am nici nu leba, ca țurilebe bikneba, Han. Tireul a ceea ce e bine, dar rugorii cu care vașul rugorii, când va combate de dasi și încă. O tu am bun venit, ara interesat, mașina tu ceea ce e bine, hol mi-am spus, e ghea interesat. E se ghim nici nu lovania, s-o gata taru, bismu și oba, heli s-o gata bismu și oba, s-a zugat de bistris. E serti, la ce heba, tau tirag li combate de se arăt că la unișnet, vom misi cam od stile, dar resurse ale sunt idesi, rugos politica și asemenea management și partiul lui Maciorista. Canatele bazei au să obrup să tot, amitom, misi da să le bișem tot și dat cu noi, dar problema, arți scoat danișul azi, dar arți și în drum, cartele bazei are cremă. Mașina de sat, opoziția am tkit sextromatui, sakadrot srulebe, bisa interesu, araris, sakadrot srulebe, tandaka, ushirebit, oelaze, mit, sored opoziția sa ubrops. Sakanom de blu organoși, politicuri partii, bian bobero, misini acti, urecaier, tobian, ganhil, webshiro, gurts, comitet, epsi, ise daestre, bian sesia, zda miuhe, da odimisarom, tlian rom, srulebe, birialur, ședek, sarmoitan, sa am boberom, mat, candidat, eptan, concretului, kithobi, ceknebat. Ჩვენ არ უწუნეთ კვალიფიკაციას ბატონ კოვახიძეს ამ შემთხვევაში. Მიულოცეთ კიდეც პრემიერ-მინისტრად არჩევა თუ დანიშნა როგორც არის. Გვინდა რომ წარმატებაც უსურვოთ. Მაგრამ რა გამოვა არ ვიცით, იმიტომ რომ საქართველოსი პრემიერების გამოცდილება არ გვაქვს მაინც და მაინც კარგი. კონსტიტუციონისტი დოსილოფის დოქტორი და ასე შემდეგ ეს ყველაფერი ქართველოსების წარდგინებიდან ყველა ძალიან კარგად გვახსოვს, მაგრამ არ ამგონია რომ კონსტიტუციონალისტობა ან იურისტობა იყოს კარგი მენეჯერობის საწინდარი, მით უფრო ისეთ მძიმე მოცემულობაში, როგორშიც საქართველო იმყოფება გეოპოლიტიკურად, ისევე როგორც საარჩევნო წელში. Არანაირი სამთავრობო პროგრამა ან თქვა დაპირება იმაზე რომ შეიქმნება სამუშაო ადგილები არ არსებობს დამარცხება სიღარიბე არ არსებობს ეს ცვლილებები არის ფასადური და ხალხისთვის არაფერს არ მოიტანს მივიღებთ მონაწილეობას ყველა ფორმატში რაც შესაძლებლობას მოგცემს ვაჩვენოთ განსხვავება ჩვენსა და ქართულოცნებას შორის Zusta 24 საათში გამართება ქართ პარტია ქართული ოცნების ყრილობა სადაც როგორც მაყურებელმა უკვე იცის ოფიციალურად იქნება წარდგენილი პრემიერ-მინისტრობის კანდიდატად პარტიის მოქმედი თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე ხოლო ყოფილი პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი პარტიის თავმჯდომარის პოსტს დაიკავებს ეს ნინო არგულიანი იყო Nica Guaramia, naționalul Mozdraobasan, Gamijuna, Stilobza, Arčevnev și Brzola Sahali, partii, tada Zueli Sahe, Bitgegmaus, Gaertianeba și Zurab Džaparidze, Selene Hoštarija, sada Nica Melia, Schedaus, Tats Rebulia, Consultațiat. Nica Melia, Iarsebul, politicul partei, sada politicoseps, Itsuneps. Guaramia, Zgegmeb, sada mis politicul Gaertianebi, Șansebze, Sopoberidze, Mogugweba. Natia, Nica Guaramiam, ჩვენთან სატელეფონო ინტერვიუს დროს თქვა, რომ მისთვის სასურველი პოლიტიკური კონფიგურაცია იქნებოდა მისი, Nica Melias, Zurab Džaparidze და Elene Hoštarijas თანამშრომლობა. Ის არ მალავს, რომ როგორც Nica Meliasთან, ასევე Hoštarija Džaparidzesთან აქტიურ პოლიტიკურ კონსულტაციებს აწარმოებს, თუმცა საინტერესოა, რამდენად შესაძლებელი იქნება ამ კონფიგურაციის საბოლოოდ მიღება, მას შეცეც Nica Melias ოფიციალური პოზიცია ყოველ შემთხვევაში ამ დრომდე გახლავთ ის, რომ არაპირებს არსებულ პოლიტიკურ ველზე მყოფ პარტიებთან თანამშრომლობას, როცა საუბარი შეეხება კონკრეტულად ჯაფარიძე ხოშტარიასთან თანამშრომლობას, აქ მიზეზი როგორც ჩანს მელიას ბევრი აქვს, თუმცა ერთ-ერთი ასევე ჩვენი ინფორმაციით მთავარი გახლავთ დავით კეზერაშვილის ფინანსები. დავით კეზერაშვილის ფინანსებს ისევე როგორც მიხელ სააკაშვილს ცდილობს რომ გაემიჯნოს თავად ნიკა გვარამიაც, რომელმაც როგორც გითხარით ჩვენთან სატელეფონო ინტერვიუსას თქვა რომ აწარმოებს კონსულტაციას მელიასთანაც, ასევე ჯაფარიძე ხოშტარიასთანაც, კიდევ სხვებთანაც, ასე გვითხრა ნიკა გვარამიამ, თუმცა ეს სხვები მას ამ დროისთვის არ დაუკონკრეტებია. Საუბრობ ამ ადამიანებთან, საუბრობ ნიკა მელიასთან, საუბრობ სხვებთანაც, ჩემთვის საინტერესო არის ქართო გაერთიანება. Ინტერესი იმისი, რომ რაღაცა ჯგუფი შეიქმნას, რომელიც პარლამენტში მოხდება, ესეთ ინტერესი არსებობს ახალ ადამიანების, მაგრამ მე
mitamara ro ambiția opromedze macmagam. Să interesați ce ți zaram, ce ți niște lovania, boari grupe bisecna, amit sulebers ceau pe sapozos. Ce crasă monatilor în bastan. Ai să te configurați tu ganihileba, Nica Guaramia, Nic Amelia, Aseve, Ciaparizet, da hoștariat. Ce ți zis ganihileba, ce ți zis asurverdia cealaltă. Rați cu mit carte haro, virața, ic, ertmanetan, dacă aș era vin probleme, ec, ce ți zis ucnabia, roar dat imalot, concretul lui Damochi de Bulele, Olofis Arseus, politico sexoris, aram concretul politico sexoris, zogadat, magam, membloniaro, ce în arabă, troi, misiro, ertmanetan, vila paracot, asunze. Opili tu mokmedi naționalebi, qvelani ertat, erti ideologiis matareblebi arian, rogorc irkveva aram kholot kartuli otsnebistvis, aramed opozitsiashi mqopi politikostan natsilistvisats. Magalitad dges saubrobda mediastan Georgi Gakharias gundi imis taobaze, rom matvis tsiteli khazebi sakhelebi da gvarebi ki ara aramed natsionaluri mozdraobis ideologia. Theon Akubardiam ki tavad Nika Guaramias mier ori dghis tsin gaketebuli gantskhadeba gaikhsena, rom Mikhel Saakashvili akhla misi konkurent ამიტომ ის ელოდება რომ როგორ დავინახოთ როგორ შეძლებს რეალურად Nica Guaramia Mikhel Saakashvilisagan გამიჯნას. Ქართული ოცნება კი დარწმუნებულია რომ ეს მხოლოდ ამომრჩევლის მოტყუების მცდელობაა, როდესაც ყოფილი ნაციონალები საუბრობენ იმის თაობაზე რომ ნაციონალურ მოძრაობას ემიჯნებიან და დამოუკიდებელი პოლიტიკური პროცესებისთვის ემზადებიან. Vin sa dikneba, vin robor dajgupteba, es arapes artsulis, am șinarși, imitorul cartul mahahmo, didihania, rom gaigo, turaris, nirida, hasiati, național mozrobisa, es aris cartuli, halkis interesebis, sacina andurul, mokmedi, politicul, ideologia, vin dauces, ise politicul, organismul ăsta, jgupeps, mhars. Romlevic, pilda pe ea, scade pe ea, ma tara interese. S-a cartul ăsta interese, aia tu ești kino na nahiva. Că este teleserial, ati ikțar, ode sa aris mudmivat, ibi sa almocena titkos, vigața, mi ne menat som mudrobas. Mere sa bolo džavši heda, trom tito na trom ihtebian, rom es am tkuil suera, sa džerebe, nise brundebian, tavis deda partijaši. Ma pati e džargonist, vis tehaus naționalul. Da, ja mi zganta sam tuharot, sa zugadoi bașiro, marse, popse, sa hamuacine, ste, še sa vam se tlo. Amestan distanțireba, simptom rom, euherhuleba, te etapileba, sacutarit arsul. S-a zugat doibat bunebruierul, ase martivad, verda ușor, s-a zugat unde sacutarit arsul, motuibas, aseti, pe utcode primitivul herhit. Guaram e are el, adastureps, promisare, națmonzrobi, zeteti, șemocmedi, ideologii. Magram e masa zambostru, mehla, dansat smes gamovicului, satualis perșevicului, da, ar fi trebuit națmonzrobi, da, salke vihle games. Nu, aseti, arată Marte, Vitruili, Tundaro, s-a zugat de obas și a s-a rost, a hal s-a hed tauri. Ce întuis? Citel, haze, iți. S-a hele pe care bea rar, e sari ideologie. Am nișo un bag, gvara mea ikneba, esmelia ikneba, tu s-a virat sa hele la goare, iți, naționalul mădrobis, identobis, ma ta rebelie. Ai zis, ma, batani gvara mea, e or naționalul mădrobis, hardam ceri, țarsul și e siahli arali, sa mașem de grad, m-am ganat, hadar, Mikhel Saakashvili arali, concurenti, acum da, s-a interesat, rogul Hedeu se hlais, da, ganat, hoibe, rogul Moahtensa, naționalul mădrobis, ca. Როგორც მოისმინეთ, საარჩევნო ბრძოლისთვის Nica Guaramiasთვის სასურველი პოლიტიკური კონფიგურაცია გახლავთ მისი Nica Melias, Elene Khoshdarias და Zurab Jafaridzis თანამშრომლობა, თუმცა Melias ოფიციალური პოზიცია ყოველ შემთხვევაში ამ დრომდე ასეთი გახლდათ, რომ ის არაპირებს არსებულ პოლიტიკურ პარტიებთან თანამშრომლობას. Როდესაც ამ განცხადებას აკეთებს Nica Melias გუნდი, აქ მთავარი ოპოზიციაში დავით კეზერაშვილის ფინანსების ფაქტორი გახლავთ. Pirdapir eterši Sopho Beridze saubrobda. Mamuka Khazaradzis partias kronikis kitkhvebi aghizianebs da Lelo Imedis saredaktsio politikas itsuneps. Deputatma Ana Natsulishvilma Tanangundelis datsva da žurnalistis kitkhvebis shinarshi chareva gadaqvita. Kitkva ki Tina Khidasheliis arasamtavrobo organizatsias ekheboda romelis Taivanidan finansdeba. Megin Arsavidze guertdeba pirdapir eterši da detalebs gaqvatsnobs.
Naționalul Mădraobastan, Velos Mskauseba, Ukwe, Imedis Mimart, Tamuk de Bulebaș, Sașkara, S. Ori Partis, Sairtop, iar consultatis, Dam Sahureba, Tu, Uherhulik, Ithuebis, Gantavis, Ari Debis, Mstelova, Uprozustat, Opili, Banki, Rebis, Partia Șițien, Magram Paktiarom, Tina Hidașaris, Organizații, Tapina Sebis, Caroze, Dasmulik, Ithuebit, Kahiziane Bulebis, Saubars, Tana Partia Lepsa, Zarat Dien, Imdros Roca, Velos, Stoers, Grigol, Gagelias, Ithuebs, Stoers, Tina Hidașaris, Organizații, Aivainden, Tapina Sebastan, Dakoshirebit, Usuambit, Saubarsi, Asebe, Lelos Euri, Ana Nacrușuri, Certo, da, imediat sa redacție, politica se știe nici nu ne scoate leuda. Vidre Ana Nacrușuri, cronicis mier, misic oregistris, dasmulik, ithuebit, gahiziandeboda, Grigol Gegeliaskan movismine, șeizleba, itkos, sakmaut, urtiert, gamomrits, havigan, schadebebi. Ertim hriu, vitharom, Lelos, Tina, Hidașelis, organizația Stank, Aushiri, Arakusta, Akwe, Ganec, Hadarom, Lelos, Euri, David, Usupașuli, amave organizații, mier, chatarebu, proiecte, psimonazi, leobda. Isitskit, kvarom, are interese, turomeli, kvarnidan, da, finanțebul, conferenția și mirab, smonazi, leobda, smisit, Ana Gundeli. Partea Lelos Arabitari Kavshiri Khsenebul Arasamtrebul Organizatsiasan ar gaachni. Ratshekhab Batonul Subashvils diaq mas aqs zalien pirdapir ganskhadebuli va mas monatsileoba aqs mighebuli rik proektebshi. Interesebt tkveni partiis tzarmomadgeneli ra proektebshi ziqebs monatsileobas vin amfinanseb sruli informatsia amasan dakavshirebit ar gainteresebt. Is tu vin ratebis proektshi chartoba ari misi kerzo profesionuli tskhovrebis sakme. Partiis tzerebs aqs Artis garetat, schoureba, carierulit, tau, profesiul este piratit. Mie m-a gălit universitetul Vasali. Deci, coniat, leloși, vidme, da, interesul e la universitetul Vasali, dar ramotul schitulo, serzul picro, cam asta. Interesul e coniat, partii, se vor să-i da finanțabil conferința și reps, mă rețele, vă. Vidre Leloși, stiloben, da, gvart, mă nu-mi titcos, are asta interesul, romeli organizația, sa-i da, da, ramiznit pinas deba. Sahar supleba, gunci, gamci, valobis, mișnoloba, ze sau proben, ambubendrom, sa zogadoiba, sa supleba, zusta, dicodes, sa-i da, nireben, tahebs, concretul, organizația, bi, macioris, tine, hideșeris, samukala, coidia. Este clasicul, magaliti, rogori, puteba, NGO-s, se tva, formaci, lobisturi, sakmianova. Este NGO-s, putlearși, chadebuli, lobisturi, compania, romeli, spida, pirihe, spus, separatistuli, taurobiscan, da, imistuis, rom, upriles, holisa, da, azianu, sakartoze, cinecioi, strategiuli, urtietobebi, da, se vei ratma unda, i citrom, taiwanis interesia, imisi, ahiareba, Damas, amas stilopsis, și se vede rogorc. Sakartvelos okupirebuli teritorie, bit stiloben, s-a zis, kansakutrebulat, skandaluri, odesat, sakartvelos kopili, tavdacus ministri, finansteba, separatistuli, režimizgan, da, imistuisom, da, azianos, sakartvelos eronuli interesul. Rodesat, čuem hedautrom, magalita, da, vizi, Taiwanis status, standa ca și debit. Controversiul მოსაზრეები ვრცელდება, ცდილობენ ამ აზრის გავრცელებას, რაც იმავდროულად მნიშვნელობას ამ გარემოებას ამ საკითხს იზენს, რომ ამ შემთხვევაში ეს შეიძლება თანხმდენილი არ იყოს სახელმწიფოს პოლიტიკასთან და სახელმწიფოს პოზიციასთან, აი პოლიტიკურ პოზიციონერებს. ასეთ დროს, როდესაც ჩნდება ინფორმაცია, ან თუნდაც კითხვის ნიშანი იმასთან დაკავშირებით, ხომ არ დგას ამ მოსაზრების გავრცელების ინიციატივის უკან. Taiwanul დაფინანსება, ეს ბუნებრივია საზოგადოებამ უნდა იცოდეს. Tom romes pune privia gaacien seci, asetim o să-ți rebi sandu obastan dacă și rebi. Ceveni, anul proiectii Halkizdali, sore dama situații nebda, romehla,
Usupașulis da, Fidașelis, Ketil Sindisie Rebazikari, Costa Zuradeva, Damokidebuli, Eftian Boxro, Finansteba, Taiwan, Danda, Meoria, Boxro, Arfinansteba. Arabit Kopilivo, 600 de bloboru, Sazuradeva, 600 de bloboru, Mokalake, Sakatuluste, Enaha, Romeli, Arasantorbo, Saidan, Finansteba, Romeli, Sazuradeva, Sazuradeva, Europala, Mici, Rebe. Amitom Gindo, da, da, Isikneba, Samartiani, da, Gamčurvale, Spasthoven, Gamčurvale, Basta, Twitter, Narian, Kasai Dumlubuli, organizacije, Mačuris, Kalbatoni, Hidašelis, organizacije. Tina Hidashelis organizației Webgirls, partnerul Epsholis, Mititabulia, Pondi Romelic, Taiwanis, Egres Odebuli, Sagareos Sakmetas, Saministros, Miera, Shekmiri, Romosac, Egres Odebuli, Parlament, Istomž Domare, Hamdronilops, Amis Ponzek, Tina Hidashelis, Actura, Dakritik, Epta, Sakartolos, Adacinet, Choris, Arsebu, partnerobas. Esme Ginar Savidzeiro. Altimpost Euri Beka Vardosanidze სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში მოწმის საკითხი ითხება. Საუბარია ტერორიზმის შესახებ სრულ შეტყობინების ფაქტზე. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის შინაგან საქმეთა სამინისტროს თბილისის პოლიციის დეპარტამენტის ასევე ტელეკომპანია იმედის ოფიციალურ მეილზე გაგზავნილია ტერორისტული შინაარსის მუქარის შემცველი შეტყობინებები, რაც დაკავშირებული იყო აფეთქებების განხორციელებასთან. ჩატარდა ბეკა ვარდოსანიძის პირადი საცხოვრებელი ბინისა და ავტოფარეხის ჩხრეკა. საქმის დეტალებით მარიამ ქართველიშვილი. Beka Vardosanidze uko 2 saatze meti arat sakhmtsipo usaptkhobis samsakhurshi gamomdzieblebis shekitkhobs pasukhobs sakme ki ukavshirdeba rogorc tkuens aghnishnet terorizmis shesakhebs sru braldebas sakhmtsipo usaptkhobis samsakhuris ofitsialuri ganatskhadebidan gaviget rom mzgavsi shinartsis shetqobinebebi gaigzavna zalovani da sagamodzebo utsqebebis ofitsialur elektronul misamartebze da mat shoris mukhvaris shemtsveli tserili miigo telekompani იმედმაც რამდენიმე კვირის წინ ტელეკომპანია იმედში შემოვიდა წერილი მუქარის შემცველი და ამ წერილის გამომგზავნდა დასახელებული იყო ბეკა ვარდოსანიძე ამ წერილში კი ნათქვა მიიღო რომ ტელეკომპანია იმედის ავტომობილებში იყო დამონტაჟებული ასაფეთქებელი მოწყობილობა ისევე როგორც სახალხო ღონისძიებების მიმდებარე ტერიტორიებზე იყო ტერორიზმის შესახებ მუქარა და ბრალდება აფეთქებას დაკავშირებითაც ბუნებრივი ამ წერილის მიღებისთანავე ტელეკომპანია იმედი დაუკავშირდა საგამოძიებო უწყებას და ყველა საგამოძიებო მოქმედებაშიც მივიღეთ მონაწილეობა ბუნებრივია საგამოძიებო პროცესის მიმდინარეობისას და ინტერესების გათვალისწინებით ამ ინფორმაციას ვერ ვასაჟაროვდი თუმცა დღეს განვითარებული მოვლენების შემდეგ მაყურებელს შეუძლია რომ ნახოს და წაიკითხოს მუქარის შემცველი შეტყობინება საგამოძიებო უწყებაში 2 საათზე მეტი არაც ბეკა ვარდოსანიძე იმყოფება როგორც თქვენც აღნიშნეთ ვარდოსანიძის საცხოვრებელი სახლი გაჩხრიკეს სამართალდამცველებმა ასევე ავტოფარეხი და ამოღებული ამ მტკიცებულებების სახით ტელეფონები კომპიუტერული ტექნიკა გამომძიებლებმა ნიფთ მტკიცების სახით უკვე გადმოიტანეს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში ეს მტკიცებულებები თავად ბეკა ვარდოსანიძის უფლებადამცველი ამბობს რომ ბეკა ვარდოსანიძე არ იცის რას უკავშირებს შირდება მის საცხოვრებელ სახლში ჩხრეკა. Mă Beka Vardosanidze უკვე დავნახმე თავისუფლების მოედანი როგორც თქვენი სატელევიზიო მანქანები. ევროკავშირი და თქვენ. Ტროტილის გარდა ამაღამ ხალხს არაფერი შეხვდება პანკისერი ბოევიკებისგან. Პოლიცია იგნორებს ჩვენ მოთხოვნილებებს, რადგან ხუმრობა ჰქონია. დაიაღსდგეს სამართალი და დაეცეს პროდასავლური მედია. ყველანი მოკვდებით. Კონკრეტული პირის სარგებლობაში არსებული ელექტრონული ფოსტიდან სხვადასხვა უწყებაში გაიგზავნა ტერორისტული შინაარსის მუქარის შემცველი შეტყობინებები, რაც დაკავშირებული იყო აფეთქებების განხორციელებასთან. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის შინაგან საქმეთა სამინისტროს თბილისის პოლიციის დეპარტამენტის ასევე ტელეკომპანია იმედის ოფიციალურ მეილზე აღნიშნულმა მომხმარებელმა გაგზავნა ტერორისტული შინაარსის მუქარის შემცველი შეტყობინება. დექში მითითებული იყო, რომ კლუბში ბასიანი, ბარში რატისბარი და რუსთაველის გამზირზე მიმდინარე საახალწლო ღონისძიებების ფარგლებში განთავსებულ სცენაზე, ასევე მიმდებარე ტერიტორიასა და სხვადასხვა ავტომანქანაში დამონტაჟებული იყო ასაფეთქებელი მოწყობილობები. ჩატარებული ჩხრეკების შედეგად ამოღებულია სხვადასხვა კომპიუტერული და ელექტრონული ინფორმაციის მატარებელი ტექნიკა, რაზეც ჩატარდება შესაბამისი მოქმედებები და საექსპერტო კვლევები. საქმეზე გრძელდება გამოძიება. Წარმოდგენა არ აქვს თვითონ ბეკა ვარდოსანიძის რესტავრები რას ედავებიან. შევეცადე ინფორმაციის მოპოვებას პოლიციელების მხრიდან, რომელსაც განაცხადეს, რომ საუბარი არის თითქოს და რაღაც ნოემბრის ფაქტზე. Da, ეხლა შევეცდები, უშუალოდ გამოკითხვა იქნება ბეკა ვარდოსანიძეს კონკრეტულად რა ხდება საქმეში, ეს გავარკვიო. Როგორც ასეთი, მისი სახლიდან ამოღებული იქნა სრული ტექნიკა, არა მარტო მისი სახლიდან, მისი ოჯახის წევრებს ჩამოართვეს ტელეფონები.
როგორც უკვე გითხარით, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის გამომძიებლებმა საგამოძიება მოქმედებები ჩაატარეს უშუალოდ ბექა ვარდოსანიძის საცხოვრებელ სახლში და ავტოფარეხში, სადაც ვარდოსანიძეს სტუდია ჰქონდა. მოწყობილი ამოღებულია დიდი ოდენობით ტექნიკა, ასევე ოჯახის წევრების მობილური ტელეფონები. ოჯახის წევრები ამბობენ, რომ ვარდოსანიძეს ტერორისტთან კავშირი არ აქვს. ყველაფერი წაიღეს. ბექა და ტერორიზმი? ბექა და ტერორიზმი? ეს ღონისძიება რას უკავშირდება? არ ვიცი, შვილფარი ცხოვრობს, იგი მარსანდაზე ცხოვრობს, თავისი სტუდია ჰქონდა. ბინაში ცხოვრობდა და მე რა გააკეთეს, მეორე სართულზე ეს სტუდია სავიტრა. Radicaluri de prorusului dajgupebis cevri, aseve conservativului partiis cevri, alt infostarum adgenele, Beka Vardosanidze, ucue orsaad zemeti, arat sahamtipo usaptobis samsahuris gamum, dzieblebis shekit, hops pasu, hops sahamtipo usaptobis samsahur tanki, samartal damcole biarian, mobilizebule biak Vardosanidzis mharda sajerat voiden, conservativului partiis carum adgenele, alt infostarum adgenele, da, istinie elude biantura gorgan, vitardeva maulenebe. Პირდაპირ ეთერში მარიამ ქართველიშვილი საუბრობდა. Წერეთლის გამზირზე ორმხრივად საავტომობილო მოძრაობა ხვალ გაიხსნება, გაგრძელდება ინფრასტრუქტურული სამუშაოებიც. მერმა წერეთლის გამზირის რეაბილიტაციაში ჩართულ თითოეულ ადამიანს მადლობა გადაუხადა. კახა კალაძე გამოეხმაურა ოპონენტების იმ კამპანიასაც, რომელიც გამზირის რეაბილიტაციის პროცესში მიმდინარეობს და თბილისის მერის განცხადებით ეს არის სიძულვილი საკუთარი ქალაქის და თანამოქალაქეების მიმართ. პირველი თებერვლიდან როგორც დაკვირდით, წერეთლის გამზირზე მოძრაობა იქნება ორმხრივად აღდგენილი. ძალიან მძიმე მდგომარეობა კომუნიკაციების თვალსაზრისით მთელ ქალაქში და ჩვენ სადაც რეაბილიტაციას ვაკეთებთ, გვინდა რომ ძირეულად იყოს ყველაფერი შეცვლილი. ის მუდმივი ისტერიკა, პანიკის თესვა, ლანძღვა, ცილისამება, რაც მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ფანდებდა წერეთლის გამზირის სარეაბილიტაციო სამუშაოებს, სხვა არაფერია თუ არა სიძულვილი საკუთარი ქალაქის და თანაქალაქელების მიმართ. არაკეთილ სინდისიერი რიგი კომპანიები, რომლებიც მონაწილეობას იღებენ ტენდერში და ძალიან ხშირად ყოფილა საუბარი და საზოგადოების შეცდომაში შეყვანის მცდელობა, რომ თითქოს ჩვენ ვარჩევთ კომპანიებს. ვერც მე, ვერც ჩვენი რომელიმე თანამშრომელი ვერ შეარჩევს კომპანიას. კომპანიის შერჩევა ხდება ტენდერის საფუძველზე. 18 მეტრიანი ავტობუსები თბილისში დღეიდან ახალი ავტობუსები დიდი დიღმის დასახლებიდან სახელმწიფო უნივერსიტეტის მაღლივი კორპუსის მიმართულებით მოძრაობენ. მთავრობის ხდომაზე კახა კალაძემ სატრანსპორტო პოლიტიკაზე ისაუბრა, თქვა რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტით გადაადგილება უნდა იყოს ყველაზე სწრაფი და კომფორტული. ნომერ 302 მარშრუტზე მანის პარკის 9 ერთეული 18 მეტრიანი ავტობუსი გავიდა. აღნიშნული ავტობუსები არის, იცით, გაზზე მომუშავე. გათვლილია 162 მგზავრზე, აქედან 43 დასაჯდომი ადგილით. ავტობუსები სრულად ადაპტირებულია შეშუმ პირებისთვის, დამონტაჟებულია თანამედროვე სტანდარტის ინტეგრირებული გათბობის, კონდიცირებისა და ვენტილაციის სისტემები. კლიანად ნაკიდი გვყავს 160 ერთეული 18 მეტრიანი ავტობუსები. თავიდან საუბრობდით, რომ გვინდოდა, უჭირდებოდა 200 მეტრიანი, მაგრამ რისი შესაძლებლობაც იყო, ვიყიდეთ 160 ერთეული და ვაპირებთ იმ დარჩენილი 40 ერთეულის ყიდვასაც. 9 ერთეული 18 მეტრიანი ავტობუსი უკვე თბილისის ქუჩებში დადის კონკრეტულ ხაზზე დიდი დიღმიდან უნივერსიტეტის ქუჩის მიმართულებით. ამ 18 მეტრიანი ავტობუსებმა ჩაანაცვლა 12 მეტრიანი ავტობუსები, რომელიც თავის მხრივ გადაინაცვლებს სხვა ხაზებზე და მოხდება იქაც მოცულობების ოპტიმიზაცია და გაუმჯობესება. ამ ეტაპზე თბილისში ჩამოსულია 50 ერთეული და ეს 50 ერთეული მომდევნო ერთი თვის განმავლობაში ეტაპობრივად შევლენ ხაზებზე და მოემსახურებიან დედაქალაქის მოსახლეობას. ტრადიციულად ხმაური იყო ოზურგეთის საკრებულოს ხდომაზე. სიტყვერი დაპირისპირება ნაციონალური მოძრაობის წევრის განცხადებას მოჰყვა, რომელმაც ოზურგეთის ბაღებში ხორცის ვარგისიანობის შესახებ ისაუბრა. ქართულმა ოცნებამ ბრალდების საპასუხოდ დასკვნა გაასაჯაროვა, რომლის მიხედვითაც ოზურგეთის ბაღებში შეტანილი ხორცი უსაფრთხოა.
Don sacrebulos Thomas am dau interesi orieta samde ozurgeteli bahshi bagis axsazrdelit romata jamrtelba daaqenes riskis kwe shradgan gaqalbebuli dokumentatsiit sheitanes vadagasuli khortsi 45 bakhshi arian adamianebi romlebits tikiidan dazaralden da meotkhe tve arian umzimes mdgomareobash kolektivuri kurkuma whiteis zanomadgeneli politikurat betsi kalbatoni tatia nikolashvili isa vakzelebs isruis tirajirebas da ra tkma unda saparlamento siashi mosakhvedrat is are rideba sakutari khalakis munitsipalitetistvis talakhis srolas ozurgetis qvela sabosho bakhshi shedis jansaghi da sruliat uvnebeli produktsia aris laboratoris dasna rom khortsi iqo sruliat uvnebeli bavshobis da sruliat jansaghi tsiki dazaralebulebistvis gaitsa dakhmareba 50000-iani 30000-iani dakhmarebebi da es premier ministrma daanonsa ukve Republicul Savad Mkoposan de a cauciulabit jandat sui saminis rom ganshade bagamu a kwekna Savad Mkoposan am shnomle bis tui sa kompensatio paketit gatualis nebuli shethavaze bebis vada ertit vid gahan gzlivda klinikis personalis tui sa kutari pozitsis da piksire bisa da arcevanis gasak eteblad dro khuti teberulis natsulat khut martam de gani sazura. Shesaba misat sa medicino dats esebule bashi reorganizatsia tkhut med marts da sruldeba. Gada zgotileba jandat sui saminis ro samushao jgupis cebrebima klinikis tanam shnomle bis surulis da მიმდინარე პროცესების გათვალისწინებით მიიღეს. Სამედიცინო ჰოლდინგის ხელმძღვანელსა და ჯანდაცვის სამინისტროს სპეციალურ სამუშაო ჯგუფთან შეხვედრები 5 მარტამდე ყოველდღიურად გაიმართება. Statisticii eronului samsahuris din astăzi șefasebit orieta sotsta samizlis decembrie și inațlis șesabamis period tanședarebit realurim tlianișii de produs zrdam rvamteli sami miatedi procenti și adgina holorieta sotsta samizlis sașualo realuri zrda șvidi procenti idgani sasgura. Inațlis șesabamis period tanședarebit zrdis mimartulebit nișoane tlili șeitana șemdegma dargem. Ez gahlaut. Pirul rigi, შენებლობა da მრეწველობა, mrețoloba, sapina soda s-a dat două sapinobi sectori, aseve informația, ta comunicația. Miuhele odamisa, klebis tendencia, gamaulinda, or sector și este gahlaut, energeticis, da udrau conebastan da gaușirebuli, sapinobi sectori, orietas, uzda summit list, ona cemebit, jamurat, exportis moțuloba, gaizerda, schraprocentit, holo, importis maciunebeli. 14% არის გაზრდილი. Განსაკუთრებით აღსანიშნავია, რომ აღმავალი ტრენდი არის ეკონომიკური ზრდის ტემპის თვალსაზრისით. Თუ 5.7 მიერთედი იყო მესამე კვარტალის ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი, მეოთხე კვარტალში 6.8 მიერთედი ეს საშუალოს და აღმავალი ეკონომიკური ზრდის ტემპი მიუთითებს, რომ მოლოდინი, რომ 2024 წელს გვქონდეს უფრო მაღალი ეკონომიკური ზრდა, არის რეალისტური და ველოდებით, რომ ეკონომიკური ზრდის ტემპის მაღალი მაჩვენებელი 2024 წელს ნამდვილად დაფიქსირდება. Eronulma bankma monetarului politikis ganakveti 0,5% punktit 9%-amde shiamtsira 200.000-amde mseskhebel sesxze qovoltviuri shenatani sheumtsirdeba. Eronuli bankis ganskhadebit sakartveloshi dabali inflatsiuri garemo shenarchunebulia da mtliani inflatsia qual miznobriv machvenebels kvemota. Mativet kmit dabali inflatsia shida da sagareo faktorebis ertobliobis shedegia. Dabal inflația și dada sagareo factorebis ertobliobis ședegia. Ertip hriv, atri monetarului politicii sa, da, șemțirebuli inflațiuri molodinebis gamo, adgilobrivat armoeguli sakonlis inflația lebadia. Paralelurat, omizgan da, pandemii izgan gamoț euli, sagareo șokebis, tanda tanobit, milevam, aseve inflațiuri nefim nișolona ciamțira. Asta nici avea rom gasul iți lis polos, eurocavșiris, eurobis, candidatis, statusis, minicebam, sakartolos, suverenului riskis premia și amțira. Ez zalien nișolovane siahliaris, romelic, amț alsat, voahtens, tadebit, zegavlena, șuen sa investițiu gare moze. Eter și reclamișem de gram de nimet uci de albundepit. Ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის ქრონიკა პირდაპირ ეთერში 16 საათზე დაბრუნდება ნახვამდის.